გამოცდები ფიზიკაში, 2024 წელი, ამოცანა ნომერი 2. ბავშვმა 40 მეტრი გაიარა დასავლეთით მიმართულებით, შემდეგ კი 30 მეტრი ჩრდილოეთის მიმართულებითო გვეუბნებია და გვაინტერესებს ბავშვის მიერ გავლილი მანძილის შეფარდება გადაადგილების მოდულთან. კარგით, რო წარმოვიდგინოთ სიტუაცია, დავუშვათ, თავიდან ეს ჩვენი ბავშვი იმყოფებოდა გარკვეულ ა წერტილში და შემდეგ 40 მეტრი გაიარა დასავლეთით, შესაბამისად, აი ეს აქეთკენ წამოსულა, ხო? ეს არის S1 უდრის 40 მეტრი და შემდეგ ჩრდილოეთის მიმართულებით დავუშვათ, აი ეს იყოს B წერტილში მოვიდა 40 მეტრის გავლის შემდეგ და შემდეგ ჩრდილოეთის მიმართულებით, ხო, ესე იგი ზემოთ წასულა კიდე 30 მეტრით. და მოვიდოდა გარკვეულ რაღაც C წერტილში მოვიდა დავუშვათ. ეს არის S2 უდრის 30 მეტრს. და გვაინტერესებს პირველ რიგში გავლილი მანძილი გამოვთვალოთ, მოდით, გავლილი მანძილი იქნება S, ტოლი იქნება იმ ტრაექტორიის სიგრძე, რომელზეც ეს ჩვენი ბავშვი მთელი დროის განმავლობაში მოძრაობდა, შესაბამისად, ამ ჩემო ბავშვმა იმოძრავა ჯერ 40 მეტრი მარცხნივ დასავლეთით, ხო, ესე იგი S1-ს, უნდა დავუმატოთ შემდეგ ჩრდილოეთის მიმართულებით 30 მეტრი, ესე იგი S1 დამატებული S2, ეს იქნება 30 პლუს 40, ეს უდრის 70 მეტრს. ესე იგი გავლილი მანძილი ვიპოვეთ. ხო, რაც შეეხება გადაადგილებას, გადაადგილებას კიდევ ვუწოდებთ იმ მიმართულ მონაკვეთს, ხო, რომელიც საწყის მდებარეობას აერთებს საბოლოო მდებარეობას. საწყის მდებარეობა არის ამ ჩვენი ბავშვის A წერტილი, ხოლო საბოლოო C წერტილი. თუ A წერტილს შევაერთებთ C წერტილს და გამოვითვლით ამ AC მონაკვეთის სიგრძეს, გვეცოდინება გადაადგილების მოდული რისი ტოლი არის. მოდით გადაადგილების მოდული აღვნიშნოთ S პრიმით. რის ტოლი იქნება ეხლა ეს მართკუთხა სამკუთხედი არის, ხო, პითაგორის თეორემით. ამათი კვადრატების ჯამიდან ფესვი ტოლი არის სწორედ ამ AC-ს სიგრძის. ესე იგი AC ტოლი იქნება კვადრატული ფესვი S1-ის კვადრატს დამატებული S2-ის კვადრატი, რომელიც ტოლი არის S1 არის 40, 40-ის კვადრატი მოგვცემს 1600, დამატებული 30-ის კვადრატი არის, S2 არის 30, შესაბამისად 30-ის კვადრატი იქნება 900, აქედან ფესვი ტოლი იქნება 1600 პლუს 900 არის 2500 და 2500-დან თუ ფესვს ამოვიღებთ, მივიღებთ 50 მეტრს. შესაბამისად, ეს პრიმი ტოლი ყოფილა 50 მეტრი. და ჩვენ გვეკითხებიან გავლილი მანძილის შეფარდებას გადაადგილების მოდულთან. გავლილი მანძილი, ესე იგი, დავწეროთ S შეფარდებული S პრიმთან, ტოლი ყოფილა 70 შეფარდებული S პრიმი 50-თან. ესენი შეგვეკვეცება და ეს კიდე არის 1.4 მეტრი. შესაბამისად, პასუხი იქნება G.